ხალი ავეჯი მოაქვს ჩვენ სახლში ამაგარია. როგორ ფუფუდა ამაღა კვილად დავიძინებ. გამაცხობელი აქონდა ძალიან. ვიყინებოდით და ახლა გვაკავწები თორმე. ვაიმე პლანშეტი. ვაიმე ჩემი ოცნება ახლა. ვაიმე ჩემი საოცნება ტელეფონი. სკოლის დავალების ჩატზე ჩემს კლასელებს შეუერთდები. ასეთი ლამაზი ტასაცმელი მხოლოდ სიზმრებში მქონა ნანახი. ნახეული ფეხსაცმელი დავდიოდი წვიმაში და ფეხი მისვლდებოდა. ეხლა უკვე ახალი ფეხსაცმელები წავალ სკოლაში. ყავის ქურთუკი არასდროს არ მწმია. როგორი მოდურია. ფილმში მგონია ჩემი თავი ამჯერ აქტუ ვარ. ცალკეში რომ მიყურებოდი სევდიანი ბავშვი ვიყავი. ახლა კი ბედნიერი ვარ. ეს დღე არასდროს დაგვავიწყდება. ვაუ, ქათმის ხორცი. ამდენი საჭმელი არასდროს ქონია. საჭმელი რომ აქონდა, სიმაღლეში ვევიზრდებოდი. ეხლა საკრავებს რომ შევჭამ, სიმაღლეში გავიზრდები. ღმერთო, როგორი ბედნიერი ვარ. კეთილო ადამიანებო, თქვენ ისეთი ბედნიერი გამხარეთ, როგორიც არასდროს არ ყოფილვარ. მთელი ცხოვრება მემახსოვრება ჩერნოვიცკის ფონდმა, რომ ჩემი ყველა სურვილი აასრულა. მიყვარხართ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.